ინტელექტუალური საკუთრება, ინოვაციები და მეწარმეობა უნიკალური ერთწლიანი სამაგისტრო პროგრამა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში. პროგრამა ინგლისურენოვანია და მას რეგიონში ანალოგი არ აქვს. ხათუნა მაისურაძის და ხატია იობიძის რეპორტაჟი. მონიკა ბუცხრიკიძე 4 წელია ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში მენეჯმენტის ფაკულტეტზე სწავლობს. საბაკალავრო გამოცდები უკვე დაასრულა და ახლა მაგისტრატურაზე სწავლის გასაგრძელებლად ემზადება. ამბობს, რომ გადაწყვეტილი აქვს სწავლა ისევ კიუში განაგრძოს ახალ სამაგისტრო პროგრამაზე. სახელის წაკითხვისთანავე უკვე ინტერესი გამიჩნდა ამ პროგრამისადმი და ვიფიქრე, რომ საინტერესო იქნებოდა ჩემი კარიერული ზრდა, სწორედ ამ მიმართულებით გამეგრძელებინა. რაც გავიგე, რომ კიუში მექნებოდა შესაძლებლობა მაგისტრატურაზე სწავლა გამეგრძელებინა, ბევრი არ ფიქრია ეს სამაგისტრო პროგრამა, ვფიქრობ, რომ ჩემი სტარტაპის განვითარებაში დამეხმარება. უნიკალური ერთწლიანი პროგრამა შესაძლებლობაა მათთვის, ვისაც სურვილი აქვს გახდეს ბიზნესის ადმინისტრირების მაგისტრი ინტელექტუალური საკუთრებისა და ინოვაციების მენეჯმენტში. სამაგისტრო პროგრამის მიზანი ამ დარგში კვალიფიციური კადრების მომზადებაა. სასწავლო პროცესი სტუდენტებზე მორგებული გრაფიკით, ჰიბრიდული რეჟიმით წარიმართება და მას საერთაშორისო აღიარების უცხოელი და ქართველი ლექტორები გაუძღვებიან. უნიკალურობა ვლინდება თუნდაც იმაში, რომ კურსდამთავრებულებს მიენიჭებათ ბიზნეს ადმინისტრირების მაგისტრის ხარისხი ინტელექტუალური საკუთრებისა და ინოვაციების მენეჯმენტში. პროგრამა იქნება ერთწლიანი, სრულად იქნება ინგლისურ ენაზე. პროგრამის დასრულების შედეგად კურსდამთავრებულები მიიღებენ იმ აუცილებელ თეორიულ ცოდნას და გამოიმუშავებენ პრაქტიკულ უნარჩვევებს, რომელიც მათ დაეხმარებათ ინტელექტუალური საკუთრების მართვაში, ინოვაციების მენეჯმენტში და მეწარმეობაში. მსოფლიოში რიგით მე-19 საერთაშორისო პროგრამა ინგლისურენოვანია და მას რეგიონში ანალოგი არ აქვს. მნიშვნელოვანი კომპონენტი პრაქტიკული ნაწილია, კვლევითი პროექტი, რომელიც დაფუძნებულია პრობლემებზე ორიენტირებულ სწავლებაზე, რაც აქტიურ ინდუსტრიასა და ინტელექტუალური საკუთრების სფეროში მოქმედ პარტნიორ ორგანიზაციებთან თანამშრომლობას მოიცავს. პროგრამა ხორციელდება ჩვენი საერთაშორისო აკადემიური პერსონალის ჩართულობით და რაც თავარია პროგრამის განხორციელებაში მონაწილეობენ საკპატენტი და ინტელექტუალური საკუთრების საერთაშორისო ორგანიზაცია. ჩვენი უნივერსიტეტის საერთაშორისო აკადემიური პერსონალი და თანამედროვე ინფრასტრუქტურა იძლევა შესაძლებლობას განხორციელდეს ასეთი მასშტაბური საერთაშორისო პროექტი. შემუშავებაზე იმუშავეს პროფესორებმა სტრასბურგის უნივერსიტეტიდან და სინგაპურის უნივერსიტეტიდან. ამავდროულად მინდა თქვა, რომ ლექტორები, მოწვეული ლექტორები იქნებიან ასევე ტურინის უნივერსიტეტიდან, სტრასბურგის უნივერსიტეტიდან და გარდა ამისა ლონდონის უნივერსიტეტიდან, რაც საერთო ჯამში, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ჩართულობას ზრდის და იძლევა იმის გარანტიას, რომ იქნება საინტერესო პროგრამა. ინტელექტუალური საკუთრების მსოფლიო ორგანიზაცია აქტიურად მონაწილეობს პროგრამის გლობალურ პოპულარიზაციაში. უცხოელი სტუდენტების მოზიდვასა და სტიპენდიებით უზრუნველყოფაში, რაც კიდევ უფრო გაზრდის სამაგისტრო პროგრამის ცნობადობასა და ხელმისაწვდომობას.